დასრულების შემდეგ გამოქვეყნდება. ჩვენი სტუმარი იქნება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დიდი ბრიტანეთისა და ირლანდიის ეპარქიის მღვდელი დეკანოზი ილია ჭიღლაძე. მას რამდენიმე წუთში გავესაუბრებით. მანამდე კი მოусმენთ თეოლოგ გიორგი ტიგინაშვილს და ასევე დეკანოზ გიორგი მამალაძის ადვოკატს მიხეილ რამიშვილს. მინდა საუბარი დავიწყოთ გიორგი ტიგინაშვილთან. გიორგი, მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. სინოდის ხდომა, რომელიც მიმართაც ინტერესი საკმაოდ დიდია და ალბათ ეს ინტერესი გაამძაფრა იმ განცხადებებმა, რომელიც გაკეთდა ფოთისა და ხობის ეპარქიის მეუფე გრიგოლის მხრიდან საეკლესიო კრებაზე და ასევე იმ განცხადებამ, რომელიც რამდენიმე წუთის წინ ჩვენმა მაყურებელმაც მოისმინა, რომ პროფესორად მეუფე პეტრე ცავა ითხოვს პატრიარქისგან განმარტებას მოსაყდრესთან დაკავშირებით. ჩვენ ასევე მოვისმინეთ განცხადება მიქაელ ბოტკოველის, რომ პატრიარქის მოსაყდრის გადაყენების საკითხი დღევანდელ ხდომაზე არ განიხილება და ამის უფლება არ აქვს წმინდა სინოდს. მაშინ რა ხდება, რატომ კეთდება ასეთი მაღალი იერარქიის მღვდელმსახურებისგან ეს განცხადებები იმ ფონზე, როდესაც ნამდვილად არ არის სიტუაცია სახარბიელო და სასიამოვნო საპატრიარქოს ირგვლივ, ხომ არ ემსახურება ეს ვითარების კიდევ უფრო დაძაბვას. მოგესალმებით, გმადლობთ მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ ეკლესიაში ცხოვრება წესრიგდება იურიდიული ნორმების, სამართლებრივი ვალდებულებებისა და კანონიკური თანმიმდევრობის მეშვეობით, რომელიც ფაქტობრივად, როგორც აღინიშნა უკვე არაერთგზის კვალიფიციური სპეციალისტებისა და კომპეტენტური პირების მხრიდან, რომელნიც კანონიკურ სამართლებრივ საკითხებში გათვითცნობიერებულნი არიან, მათ შორის თქვენი მონამორჩილიც მოკრძალებით ვიტყოდი, ვემხრობი იმ აზრს, რომ გარკვეული ტიპის პროცედურული დარღვევები და კაზუსების სახეზეა მოსაყდრის დასახელებასთან დაკავშირებით, რამე თუ იმპერატიულად, როგორც ერთმართველმა და აბსოლუტმა მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ ილია მეორემ მიიღო გარკვეული კუთხით იმპერატიული გადაწყვეტილება, რომელიც ძმათა შორის განხილვას და საყოველთაო მსჯელობას მოისაკლისებს. რამე თუ წმინდა დიდი ჯულის კანონის 34 კანონის მიხედვით მოციქულთა 34 კანონის თანახმად იგი ვალდებული იყო, რომ დისკუსია და მსჯელობა ეწარმოებინა მღვდელმთავართა შორის. მოგეხსენებათ, რომ ეკლესია საქართველოს მართვა-გამგეობის დებულების თანახმად მართავს წმინდა სინოდი. ეს არის მარეგულირებელი ორგანო. მისი პირდაპირი დისკრეციაა, რომ ესოდენ მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ფაქტობრივად გულისხმობს მოსაყდრის დასახელებას, აუცილებელია რომ განიხილებოდეს პატრიარქს არ ქონდა უფლება რომ დაესახელებინა ერთპიროვნულად მოსაყდრე სინოდთან შეთანხმების გარეშე ქონდა იმის უფლება რომ თავისი პირადი ფავორიტი ყოლოდა რჩეული შეგირდი მაგრამ მას აუცილებლად უნდა გაევლო გარკვეული ტიპის კონსულტაციები და როგორც მინიმუმ უნდა დაესახელებინა თუ რა კრიტერიუმებით პარამეტრებითა და სტანდარტებით გამოირჩიეს მეუფე შიო მუჯირი რომელიც ნომინალური მღვდელმთავარია მისი 15 წლიანი მოღვაწეობიდან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ დიდად ვერ დაიკვეხნის დიდი წარმატებული აქტივობით სამწუხაროდ და აქედან გამომდინარე ჩდება საფუძვლიანი ეჭვები ხომ არ არის გარკვეული ტიპის წნეხი ზეწოლა ანდაც კონსპირაციული შეთანხმება რომლის მიხედვითაც მეუფე შიო დადგენილი იქნა ერთობ უმნიშვნელოვანეს თანამდებობაზე ამავდროულად მართვა-გამგეობის დებულების მიხედვით თუ საკითხი დგას ისე როგორც ახლა თქვენ ლაპარაკობთ რომ უნდა შეთანხმებულიყო ეს სინოდთან თქვათ შეიძლება იყოს გარკვეული წნეხი რაზეც თქვენ საუბრობთ 2017 წლის ნოემბერში დასახელდა მეუფე შიო მოსაყდრეთ მოდით მივყვეთ სიუჟეტურ თანმიმდევრობას შემდეგ მაშინ და არა მაშინვე არ დაიწყო ამ თემის ამ ფორმით საუბარი თუნდაც ძალიან მაღალი იერარქიის მღვდელმსახურებისგან მოდით მივყვეთ სიუჟეტურ ქრონოლოგიასა და თანმიმდევრობას უფრო გასაღები და მკაფიო რომ გახდეს საზოგადოებისათვის თუ რასთან გვაქვს საქმე მოგეხსენებათ რომ საქართველოში იმყოფებოდა 1 ნოემბერს 2017 წლისა ილარიონ ალფეევი მიტროპოლიტი რუსეთის ეკლესიის საგარეო განყოფილების თავმჯდომარე რომელიც ერთი შეხედვით ოფიციალური დეკლარირებული განაცხადით ვითომდა საქართველოში ჩამობრძანდა აფხაზეთში პოლიარქიისა და ანტიკანონიკური მდგომარეობის დარეგულირებისათვის. სადაც გაჟღერდა რომ ორმხრივი კომისია უნდა შემდგარიყო, თუმცა ჩვენ სადღეისოდ გვაქვს ისეთი მდგომარეობა რომ არავითარი კომისია არ არსებობს, ამ საკითხების მსჯელობა დღის წესრიგში არ განიხილება სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ ვიღებთ სამი კვირის თავზე იმგვარ მოცემულობას რომ მეუფე შიოს აბსოლუტურად კონტექსტურად გაუგებარ ვითარებაში კათოლიკოს პატრიარქი მისტიფიცირებით იმგვარად რომ წმინდა გიორგის დღესასწაულზე ასახელებს მას რჩეულთა შორის ყველაზე სანიმუშოდ. აქედან გამომდინარე გარკვეული
გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, ადამიანური ეჭვები ჩნდება, რომელიც სავსებით გონივრული, ლეგიტიმური და ლოგიკურია. თუ რა ნიშნით და რა თვალსაზრისით იქნა იგი გამორჩეული, რადგან კათოლიკოს პატრიარქი არის უნარიანი, მას არ აქვს დემენციური პროცესები, მას არ აქვს ფიზიკური უძლურება იმგვარად, რომ ლიტურგიკული მსახურება არ შეეძლოს, იგი ცოცხალია, შესაბამისად ორი ფაქტორია, როდესაც შეიძლება მოსაყდრე დასახელდეს. პირველი ეს არის კათოლიკოს პატრიარქის გარდაცვალების შემთხვევა, ხოლო მეორე ეს არის გადადგომის შემთხვევა. ამ ვითარებაში ჩვენ ხედავთ, რომ არც ერთი მათგანი სახეზე არ არის. საბედნიეროდ ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს მისი უწმინდესობა და უნეტარესობა ილია მეორე. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ორხელისუფლებიანობასთან გვაქვს საქმე და ეს ქმნის პოლიარქიას და კანონიკურ ქაოსს საქართველოს ეკლესიაში. ამდენად ვფიქრობ, რომ ეს საკითხი განხილვის ღირსია და საჭიროებს სწორედაც რომ რელევანტურ, კვალიფიციურ და კომპეტენტურ ანალიზს. ბუნებრივია, საზოგადოება არ არის გათვითცნობიერებული სიღრმისეულად საეკლესიო სამართალში და აქედან გამომდინარე კათოლიკოს პატრიარქის ავტორიტეტი ცხადია გადასწონის ხოლმე აკადემიზმს და იურიდიულ საკითხებს. და ვითარება გვაქვს ამგვარი, რომ ეს საკითხი გარკვეულწილად ტაბურირებულია იმ შემთხვევაში, თუ კი რომელიმე ჩვენგანი ჩვენი სპეციალობიდან და პატიოსნებიდან, პასუხისმგებლობიდან გამომდინარე დღის წესრიგში სვავთ შეკითხვებს, თუ რატომ, როგორ და რა ვითარებაში კონკრეტულად მოსაყდრესთან მიმართებით, აღიქმება იმგვარად, რომ ჩვენ ვართ ანგაჟირებული, მოტივირებული და დაინტერესებული ძალა. ამ დროს სავსებით არავითარი ანტაგონიზმი და კონფრონტაციული დამოკიდებულება საკუთრივ პიროვნულად, პერსონალურად მეუფე შიოს მიმართ არ არსებობს და ის ადამიანების, რომელთაც შეკითხვები აქვთ იგივე მაღალი იერარქიის წარმომადგენლებს, თქვენ მეუფე გრიგოლი ახსენეთ, დარწმუნებული ვარ, რომ არ შემოიფარგლებიან პირადი წინააღმდეგობით, არამედ მათთვის მნიშვნელოვანია კანონი იყოს უზენაესი, ეკლესიის ცხოვრება დარეგულირდეს იმგვარად, როგორადაც ამას დებულება ითვალისწინებს და გამოცდილება. თუ შეიძლება ამავდროულად მინდა დავამატო დღის წესრიგში არსებული სიმწვავითა და გადაუდებელი აუცილებლობის პრინციპით ნაკარნახევი მდგომარეობა. ძალიან მნიშვნელოვანია იგივე პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძის თვითნებობის და ძალადობის ფაქტები იქნას გამოძიებული სტუდენტთა სპექტრმა მიმართაც მინდა სინოდს, აგრეთვე ქორეპისკოპოსებს. ისინი ვალდებულნი იყვნენ, რომ გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, კომენტარი გაეკეთებინათ ამაზე შეფასება და რეაგირება მოეხდინათ. სადღეისო ჩვენ გვაქვს აბსოლუტური ვაკუუმი და სრული სტაგნაცია ამ კუთხით. ჩვენ გვაქვს კვლავინდებურად მოლოდინის რეჟიმი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამავდროულად უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის საკითხი. ამაზე ჩვენ უკვე გავაგრძელებთ საუბარს გიორგი ილიაჩი, დეკანოზ ილია ჭიღლაძესთან. მადლობა მინდა უთხრა თეოლოგ გიორგი ტიგინაშვილს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. საქართველოს საპატრიარქოში რამდენიმე წუთის წინ დასრულდა წმინდა სინოდის სხდომა. მღვდელმსახურები უკვე ტოვებენ საპატრიარქოს შენობას და